ხუთივნის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნება. Ამ დღესთან დაკავშირებით ახალციხეში დასუფთავების აქცია გაიმართა. ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებმა ახალციხის სპორტსკოლის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს. აქციის მონაწილეებმა მოგროვებული ნარჩენები ახლოს მდებარე ნაგვის ურნებში ჩაყარეს. ახალგაზრდები ამბობენ, რომ დღევანდელი აქციით გარკვეული წვლილი შეიტანეს ქალაქის დასუფთავებაში. დღეს არის გარემოს დაცვის დღე და აქედან გამომდინარე ახალგაზრდულმა ფრთამ ქართული ოცნებიდან მიიღო მონაწილეობა, დავასუფთავეთ ეგრეთ წოდებული სპორტული სკოლის ტერიტორია. ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია, რომ ეს არა მარტო დღეს მოხდეს და ყოველ სისტემატიური ხასიათი მიეცეს ჩვენი გარემოს დასუფთავებას, ნარგავების დარგვას და ასე შემდეგ. მართალია, ჩვენი დღევანდელი აქტივობა და დღევანდელი ღვაწლი ბევრს არაფერს არ შეცვლის, მაგრამ ეს იქნება კარგი პრეცედენტი იმისათვის, რომ დღეს ხვალ ჩვენმა მეგობრებმა, ჩვენმა ახლობლებმა, ჩვენმა ისეთ ადამიანებმა, რომელსაც ზალუთ ამის გაკეთება, არავის არ ყველა შეუძლია, რომ დათქმონ რამოდენიმე თავისუფალი საათი, თავისუფალი დღე. დავგეგმოთ ასეთი ტიპის ღონისძიებები და ჩვენ თვითონ შევიტანოთ წვლილი იმაში, რომ ვიცხოვროთ დაცულ, ლამაზ და მწვანე გარემოში.